კარგია. ბნელა ხო არ არის? არა. საღამო მშვიდობისა. წადი შუქი შუქი ჩართევი გიო. გიო. ო. წადი შენ შუქი ჩართევი იქ. ნუ მთლიანი ეზო გაანათოს. ეგ ასე რა ჩანს? შემოატრენ შუქი, გარეთ ლამპიონი. ლამპიონი? ხო. მეთქი კამერას აქვს რამე. საით შემოატრია რომ მე აღარ ვჩან. აჰა. ხომ ჩანს ხალხო, აი? კი, აი, ჩანს. იქ ჩუქი არის. აუ, რა გლახად ანათებს. აი ეგრე კაია. ესე ვარ, კარგია, კარგად კაია, გაანათე. კაია, კაი. კაია, კარგია იყოს. ხალხო, სიმინდი უნდა მივერთვათ თქვენთან ერთად. სიმინდი გვაქვს, ვაფლი გვაქვს, არაჟანი გვაქვს, ისა გვაქვს რა ქვია, კოკა-კოლა გვაქვს. როგორ ხართ ხალხო? პიტრი და პამიდორი თუ გინდათ დავჭრათ, მაგრამ არ გვინდა. არ მინდა პამიდორი კაცო. ხალხო, როგორ ხართ, რა შვებით, რა ხდება თქვენსკენ ახალი? დედა, მარილი ხო გაუკეთე სიმინდს? მოდი ჰა. მოდი, კიდე გლახად ანათებს. არა, კარგია. ჰა? კარგია. რა გლახად უჭყინტინებს. არა, გამარჯობათ ხალხო, როგორ ხართ რა? გიორგია. მე ვარ აქ მოფარებული კამერაზე. ისე ჩავაქობ იქ. გლახად არა, უფრო ნათება არ არის. ახლა აქ ბნელა ჩანს და ისე იმას ქნის გიორგი. ეხლა მე რო გამომოძრავდები. ხო. ხან ეს აქედან მოანათებს, ხან აქედან. მერე და გამოვთავ იმას, ხო? ხო. ხო, მიდი, რა გადი შენ რა იცი. ჯობია. იქ გლახად უთავ. ისე არ გამოჩნდება, კარგად გამოჩნდება უფრო ისე. აქედან ხო მოდის შუქი და კარგად იმას იცავს, აქ ეგრე ჩანს. ახლა ეგრე ჩანს, თორე ნათება ეგეთია ხო. კარგი ის არის ტელეფონი ეგ. ხო, აქ ჩართული ხალხი უნდა ტყუილა ლაპარაკობა. აჰა. აჰა, ეხლა ზე რა ჯობია? ხო, კი. ესე დიადამასავით რომ ედგა. ჯობია, ჯობია. ჰალოსავით რომ ედგა აქ. იმაზე, რა ქვია? მე მინდა არაჟანი. სიმინდი არ გინდა? აი, შევჭამ სიმინდსაც მერე დაიცადე კაცო. ჯერ არაჟანი ვჭამ. რა ვიცი თან. სიმინდი მის მერე აღარ მიყვარს ისე ძალიან. მიყვარდა და რომ მომწამლა მის მერე რაღაცა. სულ სურვილი არც ამაქვს რომ ვჭამ. ოპა. მე მიყვარს სიმინდი. დედა აიგე სიმინდიაო და ახლა რო არ მეყიდა ყელში არაფერი გადამივიდოდა. შენ ეს არ გინდა? რა? ეს მე შევჭამ. ჯერ სიმინდს არ ვჭამ. ეს შენი მუკმაკია? მ? რა არის? ეს მუკმაკია თუ რას ეძახი? მუკმაკი? მუკბანგი. მუკბანგი. ხო. სიმინდის მუკბანგი. ყველაფერს ქენი სწორებს და იმიტომ არ გამოდიარ აქ. მაგრამ რო შეცდომას რო უშვებ, უნდა შეგიმოსწორო, აბა რა უნდა ქნა, სანამ სხვა და სხვა შეგისწორებს. სხვას ისე ჩვენი შესწორება ჯობია გიორგი ვერ აიტანს შენს იმას რა ქვია. ნუ სხვა გლახად გამოვა, გლახად დაწეს და ამიშლის ნერვებს და არ მინდა. მადლობა რო გამომთხარე თვალები. რა? რაღაცა დამეჯახა მე რა ვიცი. რაღაც დამეჯახა ხალხო. გაიგონებთ ეხლა ჭრიჭინების ხმას. თუ გიყვართ. ყვავილიც გვიმშვენებს. ყვავილიც გვიმშვენებს. რა ყვავილი? აი. უი ეს რა ლამაზად ჩანს, ხო ეს ხლა დავაკვირდი. ეს ხე მერე? ესა? ეს ხეც. ხო. აი ის ისა რა ქვია? ისა ლამპიონი იქიდან. იქ რომ მიუშვერ ხელს მაშინა ჩანს. მაშინ ედება ზუსტად. აჰა, მანქანა მოვა. მოანათებს. გაგვინათებს. წუგების ხმასაც გაიგონებთ ხალხო. ე ხალხო. მაგარი სიცხეებია, რა გაფუფულება არ. უნდა წვერთა მოიტანე. უნდა და მე რამე პროგრამიდან. აი გინდა სიმინდი პური? აი მეწანას. არა არა ჯაღზე. მის მიეყოლე. მინდა. ხო რა. პამიდორი და ტიტრი აღარ დარჩა რა. ამ კიტრი არ მინდა კიტრი. არა, კიტრი კი არა, პამიდორი. კიტრი არ პამიდორი ვედე, მოდი კიტრი არ მიყიდია. იბრეში საერთოდ არ იყო, პამიდორი იყო და თათრებთან მივედი და აქანაც შეგიძლია რომ მოგეწყვეტე ერთი კიტრი. მე მოუწყვიტე იგივე დღეს სამი არის აი იქაც კიდე გამოდი. დაგაპაუზო. ჩემი მოვედი. ჭამე ნელი. იკაც უნას ვეუბნებ, გლახა არ იყოს ესა თქვა თუ რა ვიცი ეს იკაც. თქვა. რაღაცა წითელი მანქანით იდგა. მაშ უკეთ იყო იქ. თათარი კაცი. და აქ ხო დადის ხოლმე. მე რა ვიცი ვინ არის. გლახა ხო არ არის იქნება მეთქი. ჯერ ეგერთი რა ამბავია სამ ნახევარი მივხვდი. და თათრებს აქეთ პატარა ქალებს. აი პამიდორები ნელი. და ორ ნახევარიო. მომჭკნარი მოტიალებული. რა შვებ თქვენ დასურელი თქვა. ვისგან იყიდე პამიდორი? საერთოდ ვისგან? ლიბრაში არ იყო, არც ორი ნაბიჯი იყო. მე წვრილი თუ იყო, ვისამ ერთად ვისგან. მე აი თათარი იყო ეგ კაცი. ის იყო. გეროდა წითელი მარშრუტა. წითელი მარშრუტით დადის ვიღაცა რა. სამ ნახევარიო და ქალი მოვიდა რა ამბავია სამ ნახევარი და მაშ ოთხი. უფრო აუმატა ოთხი ლარიო მაშ. მეტი გზა არ ქონდა. საღამოს ბაზარიაო და <laughs> სამი ლარი იმიტომ ღირსო. პამიდორი კიკლიჩასაც არ უარგო და დედა. ხო, კიკლიჩამ ორ ნახევარიო თუ სამ ნახევარი. სამ ნახევარიო იმან. ნუ ყველი ხარ წყნარად ვილაპარაკე, მაგრამ კიკლიჩას პამიდორი შიგნით სულ ისა აქვს. მწვანეა სულ მის დღემში. ხო. ნელი როგორ არის მომიკითხე. იმ არ მოგიკითხა კიდე რა ქვია. მე. მე იმის თქვა. რატო ეჩხუბე? ეს ეჩხუბები რა გინდა? რას ეჩხუბე რა გინდოდა? ისე, ამიტომ რაღაც მელაპარაკი აქვს. გალახავს ერთი დღე და ჩემი კაცი. დასტალახია უნდა გაილახოს, მაგრამ უნდა ქნა. ჩაუტარე მამაში გერი და აი აბერკოტი კიდე ბზრიაში. მოუწევს დავატოვებ პამპერს. ღრანჭებში და? ჰა? დავატოვებ პამპერს. რასა? პამპერს. პარკი კიდია. რა გეცნი? ახლა რაღაცას მეჭმს ახლა. ჩაგვაყოლებინა. კარგი, ყველა მეთქვა. რაც აქ რაც აქ თქვა. კარგად აქ მარილი. რა ჩემთვის აქ და რა ვიცი, თუ აქ არ იქნება არ ვიცი. კი ავიღე, მაგრამ შევესწრო. მაგრამ უნდა ქნა. რა მინდაო, რა მინდაო? აი აქ კიდე ამას. აუ, ეს უნდა მოვაკელო. ვერ გადავტეხე და იმ მოხარშული კარგად ტყება. უკბილობა ძნელია. მე გეუბნები თემუდან გამოგიწე თქო, ეგ შენ ჩანგეთ. გაიკეთე, მე არ ჩანგებს. მე არ მჭირდება, ეგ შენ გაიკეთე. თემუდან გიყიდი თქო, ჩანგებს. თან იაფში გამოხვალ. რა ღირს? 5 ლარი. ხუთლარიანი შენ გაიკეთე. აპა იმას კი არ მეტყვი, მე წაგიყვან და გაგიკეთებ. ხუთლარიანი შენ გაიკეთე. იმას არ ჩავიდებოდა. რას ამბობ? მაგას როგორ ჩავიდებ მე? რატო როცა ყოფხალა უკბილო? ნათხოვარი კბილები არ გინდა, ის არ გინდა რა ქვია, თემუდან კბილები არ გინდა რა, აბა იყავი ისე, აბა რაღა გინდა. ჩემსაც ვერ მოგცემ მე. მეც აღარაფერი დამრჩა რა. ის არ გინდა, ეს არ გინდაო და. ხო და. აბა ქვე რაღა გინდაო. იმე რა კარჩია შედალო სულო. ძლევარი სულ თქვა. ქვე რაღა გინდაო აპაო. ჩემ ჭამეს კოხვენდა. ჯიჯიც გინდათ, ბაბაც გინდათ, პაპაო რაღა გინდათ. ხო. ქვე რაღა გინდაო. ვიოლა რო არ იღებელი ხო იცი? შენ რო თქვი ტელეფონში რო ამოდის ხოლმე. რო კიდეს რო. ვიშლისტი რო არის მაღაზია. ვიშლისტი. მაღაზია ბავშვების მაღაზია სათამაშო. ხო. ქვეყნის რაღაცები მიუტანეს. მარტო სათამაშოების მაღაზია ეგა? იმე ისინი ხო არის კალიასკები და რაღაცები. საბავშვო არის ხო? ვიზე იძახი ეგა? ვიოლა რო არის, რო ტირის ხოლმე გოგო ხო იცი? ღებელი გოგო რო. ღებელია მე მგონი, ხო? ქმარიც რო ხო. ხო მოუყდა ხო, ქმარი მო. მოუყდა ავარიაში მოყვა რაღაცა და მერე მოკვდა. გასაფლებზე დადის რა. არა ხო და ვიდეო წყობა ნახეს. ქვეყნის სათამაშოები შეჭამონ მერე. არა, ჯერ პროდუქტი ხალხმა ხო აუგრო. პროდუქტი შეგალო. ის რამდენი პროდუქტი მიუტანეს, ერთი გამეხარდა. კაი გოგოა სასაგვინდო. ვერ ავხვდები ვისი გოგოა ოღონდ. არ ვიცი ვისია მე არ ვიცი. ვიოლა არა ქვია? მეც ვხდება ხოლმე მაგის ვიდეოები, მაგის ცოდვით მოვკვდი. ქვეყანა ისინი პროდუქტი მიუტანეს. შვილებიც ხო ყავს? მიუტანეს ყველანაირი პროდუქტი აბსოლუტურად. ზეთი, პარაშოკი, ისა, ყველაფერი აბსოლუტურად. მერე ხურვილი არა აქვს ვერიკო და. აქ ფული გადაუხადეს რა. როგორ ფული გადაუხადეს? აა, კორპუსში იყო და მაღაზ სახლი იყო და. სად კორპუსში? ხო გამოაგდეს ეგ ერთი. აა, წობა აღარ გამოაგდეს მან არის. სახლში მიუტანეს შექალო და მე რა ვიცი სად გამოაგდეს. ახლი იყო და. ახლა ხო, მაგრამ მე ვიცი რომ ტიროდა კიდე ამას წინა დღეს ვიმხვდა რომ წყევლიდა ხალხს მე არ მithა. რაც აშვებოდა რა ვიცი. სახლი დამაგდებენ და ფული არა მაქვს რომ გადავიხადო. ხო. ხო. მაგრამ საერთაშორისო ხალხის აგროვებულ ფულით ქვეყნიდან მე მიუტანეს. კი. ღმერთმა გაახაროს თუ ყველა კაცს. ვინც გაჭირვებულს დაეხმარება. ხო რა. მარტო ის კი არა რომ თანხა ვიღაცამ მოგვდა. აი ამითაც რო ვინმე დაგეხმარება და ნუ გეშს მოგცემს, აი ისეც. მაინც ის არის რა ქვია. რაღაცა ძალა არის. ახლა ღმერთმა გაახაროს ის ქალი. დღეს რომ მომწერა რა ისა. ნორი. მოგესალმებით. მოგესალმებით ჩემო და როგორ თბილად გვიკითხავს. სითბოს, სიტკბოს გამოხატავს. კი მართლა ტილობო. ლოცულობს. გინდათ კომენტარებში წერთ. მნიშვნელობა არ აქვს ჩემთვის, რა მნიშვნელობა ხო. ვინ არის. ყველას ვამბობ რა, თითოეული სიტყვა, თითოეული რაღაცა ყველაზე ვამბობ. ყველა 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 გაახარეს არ უჩინო. ჩამოგიდე? ჭამე დედა. შეჭამე. სიმინდია ჭამე. ვერ რო ჭამს ქემი იკვის. ესე ეს ორ წელს შევჭამე. აი თავი ბოლო. საწებელაც არის, რატო არა ჭამ? წეღან ვჭამე და იმიტომ ხო იმიტომ. მაკარონიც არის. რა საკმე? ერთი ჯამის გადავყარი, რა ქვია. ჩახოხობდი. ისიც გადაყარი გრეჩხა. არა. გრეჩხას ხოლმე შევჭამ. არა, მჟავე იქნება, საუკუნის წინანდელი. არა, გუშინ მოვხარშე რა საუკუნის წინანდელი. შენთვის საუკუნეა. იმას რატო არ ჭამი? ის რატო არ ჭამი, რა ქვია? რა. ჩახოხბილი გადავყარო. მე რომ მეუბნები მარტო. მე ვჭამე დღეს წეღან. ჩახოხბილი. მაკარონი არ მიყვარს. გადავყარეო. არა, ჩახოხბილი, ხო, ჩახოხბილი ხო. წეღან ჭამეო და გადავყარეო და წეღან ჭამეო. მე ის მსაწებელად რა საწებელია? ვეფიცები გიორგის აი ამაზე. აი ეს რო ვჭამ ამ გლახ მე გეფიცები მომწავლულად კიდეც ყველაფერი ამნაირი საშინელი მოწამლო ამაც რო ცოდნია ტყუილი არის. სიკვდილს ჩავხედე თვალებში რა. მე ისიც პირველად გავიგე სიმინდს ნუ მოწამლა ცოდნია. კი, მოწამლა. ჯანდარაში ვიყავ. ჰმ? ჯანდარაში ვიყავ, ჯანდარაში. არა, შენ არ იყავი, მე ვიყავი მარტო. ხო. ხო, შენ აქ და იყავი სახლში, მერე ხო ზამთარ. ჩამოვედი მეორე დღეს. კი, ნათელად ხო. მე ქენქანაც კი წამიყვანეს, ეგ არ ხარ გავხდი. რა საშინელება მოწამლა? მადლობს გიორგი. რა იყო, რა გინდა? აღარ აჭამ და იმიტომ დავაწყე მანდა. არავინ არ თქვას ნენი შეჭამა. ნახეთ? აი, რამდენი შეჭამა ხარ? ხედავთ არ მიყვარ. როგორ გიგაძე. ხუმრობ ხალხო მართლა მართლა არავის გეგონოთ. ეს ყვავილი ლამაზადაც ჩანს. ჰაი. ბაი. თვითფრინავი. ახლა ასე ერთობით ბებო აგვაფრინა და დაგვაფრინა ჩვენ სახლის წინ ხეებში. კაი გახარებული არ ვიქნები, მაგრამ იქანა რო ვიყოთ რა კარგი იქნება. ვაიმე სიგრილე იქნება საოცარი. ბალკონზე რო ახვალ. აბა. თეთა თეთა ღვინის ხმა რო გესმის, აი მაშინ რო ჩაიძინებ. ვაიმე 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 ვაიმე. მინდა ხო, ვაიმე რა კარგია. არა მიწია. უფ რა კარგია. და მერე დილით რო გამოხვალ და ორსართულიანი სახლი გვაქვს და მაღლა რო დაწვები ხო? გვაქვს გადი, კაცო. და სულ ღვინის ხმა რო ისმის, თეთა თეთა და იმის იმაში რო ჩაგეძინება. ჩაგეძინება და დილით რო გამოგეღვიძება კიდე და ბავშვივით რო ხარ. მაიტანასოში როა, როგორ გეძინებოდა ბავშვით, სოსოს ვერ ასვალე ბავშვით. მართალია ზუსტად ეგრე. ბავშვით გძინავს. სიგრილე. ფანჯრები რო ღია დაროში. თეთა თეთა. ქერა ჯობია იქ. რა მინდოდა ამ დასაწვავაში რომ მოუბოდი. სიგრილე, მდინარე შხივილი, მაშინ. ეგ საღამოზე. დილით, ხმაური, მდინარის მერე ჩიტების. დილით ადექი ბებო, ჩამოდი, წადი, ჩადი, მერე დაიბარე იქანა ცივ წყალუკაზე ყირტი და მიდი და მჟავე წყალი დალიე. ჰა? ბა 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 ბა. რა არის, რა არის, მაგარი რაღაცა. უფ. ეგ არის სამოთხე მართლა. ჩემთვის პირადად. მაგარია, მაგარი. ჰმ? ვერ წავედით ბებო, ვერ წავედით, ვერა, ვერა. საუკუნე და 7 თვე მივდივართ იქ. კი. და ვერ მივედით, ხო? ხო. იქამდე ვერ მივედით. მოვკვდები მე რომ იქ ვერ წავალ, მე ვიცი. თქვენ წავალთ.. მარიკა ყოველ წელიწადს გეპატიჟება შიგ. გიორგი, მზეზე ნუ დადის ისე. რაზე? ბუქურდოთ. რაზე? კეპკა რო გაიტე. და ხეულ კეპკა რო გამოიწერე? ხო. ახლა თმები უნდა შევაჭროთ გიორგის. ვერიკო უნდა თმები უნდა შევიჭრა. ვერ დავჯდებიო პარიკმახერთან არ მოგვყვება, უნდა გადავაჭრებიო ვერიკოს. დედა ჩემმა უნდა შემაჭრას და ნუ ამ სიცხეში თავშალის გაკვრა არ მინდა. ხალხნო ნახეთ მერე. ბენდენა. ნანა კაცო, მამა შენც არ ვაჭერ იგი. კუნთები სხვანაირი სტილი ხო მამა სხვანაირი სტილის. სხვა ვარცხნილობით შემოგიერთდებით მერე. გვერდულად ჯდება სკამზე და ან აქანა ვერ შევაჭრი, სკამზე უნდა დაჭ. აქანა ვერ შევჭრი, იმიტომ რომ ის ხო უნდა იმას ვქნა, როგორ შევაჭრა. შიკალო ხან იქიდან და ხან აქ შეაჭრი, ისე ვერ დაჯდება ის. ხან იქიდან, ხან იქიდან, ხან იქიდან, ხან წინიდან და შეიჭრება. იცი რა ქენი, ჯამი დამატით შემომატარე ეგ არის. შეჭრილია. ნუ ხედე ვერიკო. მოდი იმითი ვერიკო რო შეგაჭრის მე იმითი გადაგბარცავ მერე. რათი? პარიკ იმითი რა ქვია ბრიდვით. ო, რა საბოთა? ამას იცი ხალები აქვს თავში და ვერა. რო უნდა გადამპარსო, ნუ ხომ არა ური მართლაც კუდი დაიხურე. გიორგი მაგას თავი დაანებე ბებო. მომხედე იცი რა არის, რას ეძახი ვარ. გახსოვს გოდერძიმ რო შეგაჭრა. სულ რო გადაგბარცა გიო, გახსოვს? აი იმის მერე წამოგივიდა შენ ხუჭუჭი თმები. გადაპარსვის მერე. ხო, იმის მერე წამოუვიდა. შენ პატარა იყო მაშინ რო გადაპარსა. არა, არ იყო პატარა. ხო, პატარა. არ ვიყავი ისეთი. არა, პატარა კი არა კა. არა. სკოლის პერიოდშიც არ მქონდა თმები. მაგრა გაუფუჭდა თუ არა, ეს თმები არ მიყვარს მე, მაგრამ მაგრა გაუფუჭდა. გამიფუჭდა თმები. და დაწყდა. დაწყდა ხო. შამპონებმა მომისპო თმები. ეს ცოტა კაი შამპონი, ეს კაი შამპონია და იქნება გამომისწოროს ცოტა თმებიდან ნორმალური წამოვიდეს. არა, რო ისად შეიკრე ჭამ გიორგი თავის თავად წამოვა კარგი. არა, ეგ შამპუნი გამოუსწორებს ეს მართლა კაი შამპუნია. ხო. ამაში ჩაყარეთ ეგ ისა და მერე ნაგებში აი, ჩაიქ არ ჩაყარო გიორგი, პარკში ჩავყრი. ვაიმე დედა. რა ვარ უშუნო ის არის რა ქვია. და ეხა იქ რა ამბავი პეპელა მივიდა. აი ისე მიდის ხოლმე ეს. მე რო ჩააქრობ, მერე პირდაპირ გახსნი კარებს. გარეთ კარგია, სახლში ძალიან სიცხეა კაცო. მოხუთული ჰაერი. თან ერთ ეს დღეს დენი არ იყო? კუხნაში, ჰა? დენი. დენი არ იყო ხო? რა შუშედენი. მან ცხელოდა დღეს, ხო? დახუთული ჰაერი იყო რაღაც. ვენტილატორი არ იყო აი ჩართული და სახლში რო გვეძინოს იქით ოთახში, ჩვენ არ აი ფანჯრები სულ ღია, იქითაც სიცხეს გაუკეთებდი და იცი როგორი კაი ის იქნებოდა, მაგრამ ვერ ავწვევით ხალხო იქ. თავი. იქით ოთახში მეძინა ხოლმე მე ადრე. მე და შენ. მე და ბებია ჩემს. ეხლა რომ მომკლა ვერ შევალ და ვერ დავიძინებ იქ. მერე წავიღებდით ხალათები გვაქვს თბილი. ერთს გიორგი დავიფარებდით ამით და გიო მეთქი. ჩურჩხელა გვქონდა ბევრი გაკეთებული. საწყალო გოდერძი შეგაჭივრებული. ის ჩურჩხელა არ დამავიწყდება დღემდე. დაიცადე გიორგი. არასოდეს. შევიდოდით ყოველ საღამოზე. გამოვიღებდით. მე არა ბებო. გამოვიღებდი, შევჭამდი, ქვეყანა ჩურჩხელა იყო. არა, ეგრე კი არა ბებო. შევიდოდით და რო დაწვებოდა ეს ჩაიკუტებოდა იმაში, საბანში და იმაში თან წამოფარებული ქუდები და ისა გიო მეთქი ბებო, ახლა ეგრე უნდა დაწვეო, ჩურჩხელა არ გინდა მეთქი ვეტყოდი. ო ბებო მინდა, ვერ ჩურჩხელას დავათოხლავებიებდით, დავწვებოდით, დავიძინებდით. ყოველ დღე. ახალი წელი შემოდის და ახალი წელი მოდის. მოიცა და შემოვის ის გვითხრეს ამაზე ვერიკომ და გოდერძიმ რომ. დედო, მიდი ჩურჩხელა გამოიტანე. გოდერძი მიდი რა ჩურჩხელა გამოვიტანო მეთქი სადღა მაქვს სადღა გაქვს ჩურჩხელაო გადაირივნენ ესე ერთიც არ როგინ არ დამიტოვებია ახალ წლისთვის ისე შევაჭამეთ ჩემი. მერე კი ვიყიდეთ და ვიყიდეთ ხო. სკოლის ქუჩიდან ამოვიტანე მე. არა? იქიდან. საიდან დედა? ზევიდან. ვიღაც მგონი ვიღაცა ყიდიდან. არა, სკოლის ქუჩიდან. რა ვიცი საიდან მოიტანეთ, სკოლის მოიტანე და. დავდიოდი მაშინ ახირში. მოიტანე და. ხო, მაშინ სკოლის კარგად მახსოვს სკოლის ქუჩიდან ამოიტანე. კი, იქიდან ამოვიტანე მერე მე. ერთი მერე რამდენი ცალი ქვეყანა მოიტანა მაშინა და ორ დღეში აღარ იყო შეაჭამა ისიც. შევჭამე ის მე აბა რო შევ მაგ ჩურჩხელა უნდა შევჭამო, აბა ისე უნდა მქონდეს. მე საუკუნე რო შევინახო გაბრიგინდება და რაღაც მინდა მომამტვრის კბილებს შეწვა. არა, ჩურჩხელა რო ჩამოიღო პეპო ცოტა რბის, უნდა შეახვიო და აღარ გახმება ჩურჩხელა. რა გაახმობს. რამდენ ბაძაგებს ვაკეთებ, იცი რა. პეპელა ჩამივარ და შეგითა. გადაღვარე რა. ნახევარი დავი. მახლა დავინახე ბოლოს. არ იყო პეპელა დედა. პეპელა იყო. არა უშავს, ხორცია. რა უშავს? დალი ხორცია. ჭამო ჩინელებით ხო? კი, ჩინელებით უჭამე რა. ხალხი არ არია. ჩინელები არა, ტაილანდელები ჭამენ მაგას. მშვენიერი ხალხია. ეგენი ვირთხასაც კი ჭამენ და ესე იგი ვირთხა ვჭამო? გაჩერდი რა კი. ვირთხას რო დავინახო ეს მეშინია. თაგვისთავით თხის. შემაჭამს ქალო მაგა. სამი წელი არ შეჭამ არაფერს და მილიონი წელი. მე ვირთხის დანახვაზე ვკივი, კი არ მას ავშვები. ის ყვინილი აღარ არის, მე ვკივი, პანიკა მეწყება. და ის როგორ უნდა ჩამო? და კალია კი. კალი ისო, ბევრს ეშინია, კალი არა არის. ბევრს ეშინია. კალია რო შემომახტება. ვაიმე წეღან არა უნდა გაგაცინოთ. ისა ბანკს იხდის და კაკრას ის წამოფარებული ხო აქვს ცოტა იმას. ესე წამოფარებული აქვს ხო იმას? ხო და კაკრას კალი არ იჯდა ზედ. კალი არ იყო, ჩოქელა იყო დედა. რა მნიშვნელობა კალი არ მაგისიც ხო გეშინია. მაგისიც მეშინია გული მისკდება იქ რომ მაგას რო დავინახა. რაღა კალიას ავითარე. კალიას ავითარე რაღაც. დედაო. დაინახე და ვერც დაიყვირა. ვაიმე დედა, ვაიმე კალია, კალია. ეგ რო ზედ შემომხტოდა იქ. გავაგდე მე. საერთოდ ბანკიც დამავიწყდებოდა. ფულიც დამავიწყდებოდა, ფულსაც ისე დავყრიდი. ჩანთას მოვიხსნიდი, მივაგდებდი რაც გამოიქცეოდი იქიდან. ვაიმე დედა რაღა ვქნა. დედა რაღა ვქნა, ეგრე არა ვთქო, ვაიმე დედა რაღა ვქნა. დედა რაღა ვქნა, გლახად მიყურებს, უნდა შემომახტეს ეს თქო. გავაგდე. რაღაცა ცუდად მიყურებს თქო. მერე იმის გაგდება და იმანაურია, მერე მეორეზე გადმოენაცვლა. იმან, რა ქვია? ჩოქელა იჯდა მშვენივრად მუშაობდა გააგდო დედაჩემმა ჩოქელა და იმანაურია. ფეიბოქსმა. მაგის არევ-დარევით ხო დავიღალე კიდე. სადანა ჩარიცხე? ლიბრესთან, ორ ნაბიჯთანაც ორ ნაბიჯთან დგას? დგას. ო. ორ ნაბიჯთანაც ადგას. ნა რა. პური რო ცხვება. პური რო ცხვება იქით, ლავაში რო ცხვება იქითაც და აქეთ რო საცხოვია. აქეთ საცხოვი რო იყო იქაც. აქეთ რო საცხოვია იმასთან. მე რა ვიცი კაცო, მე იქ არ მივდივარ რა ჭველების ის არის თუ თათრების რა ვიცი. რა ჭველების არ არის იქით რო თონე რა, იქით მხარეს გზის იქით. ხო. ეგ მანდაც ადგას. არ იქნებოდა ეგენი გვიანობამდე არ არიან. როგორ არ არიან, როცა აცხობენ არიან, როცა არიან არიან. ის არიან არიანო, რამდენჯერ მივიტანეთ რა ვიცი რამდენჯერ მივედი არ იყო და. რამდენჯერ წასვლი ხშირად დადიან, სად დადიან არ. ეგენი რა ჭველები არიან, იქიდან არიან. რა ქვია, რო დაიტბო შორიდან. ხო, რა ვიცი, საიდან არიან, რა ვიცი. მაგრამ გუშინ გავიდა სამი წელი. არ ვიცი, რა ვიცი. მაგარი ამბავი მოხდა. გამომწერი ყოფილა ეხლა მათ. გუშინ. ქენი? რო. სად? შოვში? შოვში ჩავიარეო და. იქაურია. გაჭველია ხო? ქვემო რა ჭველი თუ ზემო? მანდ ხო ის არ არის, რა ქვია? რა ქვია მაგ სუფრას დამავიწყდა. ლოლა. ხო, მანდედან არის. მოგესალმები. როგორ ახ? ჩემებთან ვიყავი ასულიო და გავიარეთ იქ. კაი იყო. უნდა რომ მიდიხარ უნდა. ბავშვებმა არ იციანო და აქ ნანახიო პატარები მყავდაო მაშინო და ეხლა ნახესო, მაგრამ რაღა არის ბებო აღარაფერი აღარ არის. არა, შოვი ლამაზი. ო რა ადგილი გაფუჭდა? რა ადგილი გაფუჭება საჩივი ხარ ხიდამდე დაიხოცა თორე ის ადგილი ხეებიც ამოვა და ყველაფერი გაიზრდება ისევ. ისევე გაიზრდება, შენ გონი არ ამოვა. ისევე გამიწდება, ისევე ხე წამოვა. კი ბატონო. ისევე გალამაზდება, მაგრამ ხალხი რო აღარ არის, ის შენ თანაპატარები და თან სამი ერთ კაცს ცოლი და შვილები, აბა წარმოგიდგენიათ თოჯინით რო დადიოდა. ჰა? ერთი წუთი მოვალ. ეს მე ეს. რა არ შე? ეს 25 მილიგრამიანია და იმიტომ. ორნაირია. 15-იანი 15-იანი უკეთესია. თხელი არა, ეს უკეთესია დედი. ეს სქელია? ხო, აიყურე. ჩართველი. ბავშვები არ გადმოყარო. აი არა, არ გადმოვა, რო სულ რო იწოლო არ გადმოვა. იმას ვიძახი, კაი სმეტანა. მოიწმინდი აქ. ხო ჩავერთე. ხო. ჩართული. ვიყოთ ჯერ ადრეა. ვიყოთ ველაპარაკოთ. ის არის, რა ქვია. უბრალოდ ბევრი ხალხი ის თოჯინით რო დადიოდა ის ადამიანი. ის კაცი ხო? ხო, აი როგორ ის რთული მდგომარეობა. გიორგი, ნამეტანი მეფარები მესახეზე დედა. მალა. მალა, მალა, მალა. ეს რანაირად მაქვს აინშტაინივით რა. ხვალ აღარ გექნება, ხვალ აღარ გექნება. აინშტაინივით აქვს აღარ ასე. გექნება ხვალ, მაგრამ გაუფუჭდა, არ მეგონა თუ აი ეს არ ვიცი, მომისპოთ მე. მელოტი იქნება ეს აი ეს. შეჭრა, შეიჭრა ეს ადგილი. ო. უყურე, აი ნახე, უყურე. ამ ადგილში ჩაჭრილია, უყურეთ. დააკვიდით აი აქ. აი ამ ადგილას, ასე მოდის ჩემი თმა. ასე. აი მამაშიც მე იქნება. ხალხო, აა, ჩემს არ ქონდა თმები გადამწვავი. კაცი და თმებს რო შევიჭრი და წამოვა თმები, ხო? სულ რო ვივარცხნო, მაინც ერთ პოზაზე დგას. ხვეულები რო დაიწყებს დახვევას. ასე, აი, ასე დგას რაღაცნაირად, ასეა. ზოგი ასეა, ზოგი ასე. როცა აგრიდება, აი მას აი იქანა შევდგები, აი მასაც აბა, აბა. აი შე, აი იქანა მინდა ერთი ჟესტი, მინდა ერთი კაცი უნდა მოვათრევ ერთი. ის რა ქვია იმას. ვინა? ერთი დღე ყველა ფული რომ მიეცი, ერთი დღე მოვიხმარ. რო ფული მიეცი, ქალ? მარა 200 ლარი მიეცი ქალ რა რა მოთარა? ბოლომდე კი არ ჩავიდა. ხო. ეგ იცი რამ ხელაზე უნდა დასულიყო, მაგრამ ვერ დავიდა. მერე იმის ბრალი რა იყო იმისი ბრალი რო არ იყო, მაგრი აღარ დაეღო მერე და იმის ბრალი რო არ იყო. არ უნდა დედა არ უნდა ეღო. აღარ. შაიტყაპუნა ის რა ქვია, 200 ლარი. ხე კი არა მაქვს 200 ლარების. მართალია. ხე კი არა მაქვს ხეს კი არ ასხი. ფულების. ხო. ხეს კი არ ასხი. აი ეს ამდენი ფოთოლი აქვს, ფული მაინც ებას. ტყუილა არის მაინც ყვავილი არა აქვს არაფერი. არ არის ტყუილა გიორგი, ბუნებას წმენდა. არა, არა, ეს კარგი, ეს იცი რამ ხე გაიზრდება. ეს კარგი დიდი ხე იზრდება. ტოტები აქედან. რა სულ ყველას ტოტებს აჭრის რა. იმიტომ დედა ის აი ეს ფუჭდება ქვედა მე. ტოტები რა თუნდა ის უაზროდ რო არ წასული. ხო, ეს მერე ასე კი არ, იმიტომ იზრდება ნელა-ნელა, რომ ვერ იყო სედო რო ამოდის ხე ხიდან და შეაჭრა, მაღლა ერთი ტოტი უნდა დატოვო. საწყალმაციალა მიცოდე ეგრე თქმა. აი. ხო. ააცალო, ააცალო და ის მაღლა ჭრიდა ხოლმე. ხო. დაბლითა ხეები, დაბლითა რაც არის, ეც უშლის ხელს წასვლაში. ხო, ციალა მიცოდა. და მაგიტო. მაგრა იცოდა ციალა, ისე ტოტად გასყო რომ. აი მას იძახოდა ხოლმე რომ უნდა გააჭა. ჯერ ახლა მენანება უნდა რომ მწვანედ აჩანს და კარგია თუ მერე ავაჭერ. აი ეს არ უნდა გამეშვა იქითა ტოტი. ორი ტოტი მიდის. ორი მიდის, ერთი, ორი, სამი არის. მოვჭრა სულ მთლიანად ეს ხე დარჩება, თუ არ უნდა მოვჭრა. არა. ეს უნდა მოჭრა და ის იყოს. ის ერთი ის იყოს? ხო. მართლა? რატო დედა? ხო. ხო. არა. ის უფრო მაღალია ამაზე. არა დედი. ეს დაბრაკულია აქეთ და ეს აქეთ მოდის. ეს აქეთ ის მყარე. სწორი მოდის. არა დედა მერე გლახად გამო. აქანა უნდა დავრგო კიდე ის ის ხო და ეს უნდა რა უნდა დარგობეო? ალიანდრა? ალიანდრა, ხო. მეთქი ალექსანდრე უნდა დარგო. ალექსანდრე არ როგორ. მე რა ვიცი, ეგრე გამოგივიდა, ეგრე უნდა გეთქვა. გუშინ ალიოშაო რაღაცა იჯდიტი. გუშინ მე ქლიავი მაქვს მოსაკრეფიო და ალიოშა რა მეთქი ალიოშა მაქვს მოსაკრეფიო, მე ეგრე გავიგე, რა ვიცი. ალიოშა რა იქნება. რა ალიოშას მოკრე, რანაირად მოკრეფავ ალიოშას სახელს? მე რა ვიცი, მეთქი რამე ხე არის და მოსაკრეფი გაქვს, რა ვიცი მე. რა უნდა, რაზე აციხვა ახლა? რა მინდა და ტორტს ვაკეთებ თეფშების და ჭიგებისგან. ა ვაციხვე, ვალაგებ სუფრას, ვერ უყურებ. წყნარად, მშვიდად. შენ ვენა არა ქონდა. დიახ, მე რო ავიწინე და ხო სულ ვიყავი წასული და იქანა დაგვსა რა მხილარული მე გადაიხევ. გადაეკიდე ამ ხო. რა გადამეკიდა იქ? იცი რამდენ რამეს გადაიხევ, ხო ბიო? აი მე რამდენი ვიდეოები მქონდა ღმერთო ჩემო. და დაი აფრინდეს, ოღონდ ის ფეხი ძიარული არ დაგვჭირდეს ასე ავფრინდეთ დავფრინდეთ. ხო. ფეხით ეხლა რო წავიდე ხო? მომავალ ამ დრომდე იქვე ჩავალ მე და. <laughs> მომავალ ამ დრომდე კი არა რამდენი ხანი მოუგები. ხო და მაგას ვიძახი, მომავალ ამ დრომდე ვერ აი მართლა რო ჩავალ. შედგა და მას ხო კაი ტელეფონი ქონდა მაშინაც რა. რო სულ იცი რამდენი რამეები გადაიღო და ჩამოვიდა აქ აღარაფერი. ქონდა, მაგრამ მერე წეშვა. ვიღაცამ წამიშალა იქ. ვინ? იქ. ღებში? ღებში წამიშალა ვიღაცამ. ვინ? მე რა ვიცი. რაღა მახსოვს. ბავშვებს ვათხოვე, ეტყობა. ვიღაცას ვათხოვე. არა, ბავშვებს არა. უბანში ვათხოვე ვიღაცას და წამიშალეს. ანა იმ ბავშვებს ხო უბანში არა. ხო, ვიღაცას ვათხოვე იქა და წამიშალეს. წამიშალა. რამდენი რამე გადა. ამშალა ნერვებს. ოღონდ რო ჩამოვედი აქ ვნახე. აქ ვნახე რო ჩამოვედი, იქ კი არ შემიმოწმებია. აქ ვნახე ჩამოვედი. მერე თუ კი წაგიშალეს როგორ აღარ ნახე? აქ ანახა რო აღარ ქონდა. რო აღარ მქონდა აქ ნახე. მე ვთქვი ეს კი, აქ ვნახე რო აღარ მქონდა. აუ რა კაი ვიდეო კი გამოვიდოდა. რანაირი სურათები იყო მარტო, სურათებით რა. სურათები მარტო კი არა, სურათები, ვიდეოები, ქვეყნის რაღაცები მქონდა გაკეთებული. გახსოვს გიორგი რომ მივდიოდით და აი ესე მაღალ იმაზე რო ჯვარი იყო, გახსოვს? ეგეც მაქვს გადაღებული. იქაც მაქვს გადაღებული პატარა ეკლესია რო არის მან და მან რო შევედით ეგეც მაქვს გადაღებული. ხო, მაშინ. ეკლესია, ხო, ეკლესია. კაი ვიდეო გამოვიდოდა ხალხო. ხო, ხვიჩა. ხალხო ისეთი კაი ვიდეო გამოდიოდა. არა, ხვიჩა არ იყო. მე შენ იყო. არა, ხვიჩა იქ დაგვიხვდა მერე. აა, იქ დაგვხვდა, ხო, იქ ჩვენ აქედან ხო წავედით და მერე მოგვეწია დიდი მანქანა ბებო და იმითი წავედით. შესტ. ხო, იმაზე იმაზე ავედით. იმაზე რა ზინამ და იმან შენ კაცო ადიო რა, ამაზე ვერ დაახვიდეო გიორგის ეუნება. და დაგვეხმარა მე ზინამ და მე ავიყვანეთ იმაზე. გზა წავედით, მაგრამ სად გადავედით ა? ახლა მახსენე. თუ ისიც გადაღებული მაქვს ხალხო. მქონდა ხალხო მაშინ. რა. ის რა მდინარე იყო? ღმერთო ჩემო, ეგეთი არ ჯიჯიშორი. ეგეთი არაფერი არ მინახავს. ზღვა რო აიზვირთება, ზღვა რა არის ხალხო. აზვირთული მოდის. ზღვას ესეთი წყალი ის კი არ მოაქვს, ქვად არის. ხო. აი ქვები ყარ, აი ხელები. აზვირთული მოდის ხალხო. ეს რა უბედურებაა? ნეტა ეხლაც ეგ რო ეგრე არის? უერთდება გიორგი, განა რიონი არის დიდი. იქიდან ის სხვადასხვა მდინარეები უერთდება. ხო, და იმიტომ და დიდდება ეგ და იმიტომ მოდის ეგეთი. ო, ვიცი. როგორი არეული მოდის და ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ლახლი და ოლოხი. აი, აი. ღმერთო მტერი ჩავარდა იმაში. დაწყალო დედაჩემო. რო დაწყნარდებოდა რიონი შეშად ჩამოიტანდა ქვეყნას რამდენი მოაქვე სულ ჭალაზე იყო, სულ ქვეყნის შეშას მოაგროვებდა ზამთრის ალბათ, ქვეყნის შეშას. აუ რა ლამაზი ქვები მქონდა შეგროვებული. ქვები მქონდა ხალხო შეგროვებული, ლამის 4 კილო კი გამოვიდა რო ავწონე. 4 კილო გამოვიდა. ლამაზები. ხო, ლამაზი ქვები იყო. მეთქი წავიღებ დედაჩემს მივუტან, ქოთნის ყვავილებში ჩაალაგებს ლამაზად თქო. რას წავიღებ ხალხო იქ დარჩა. არა, კარგია ჩვენ. ყველაფერი ჩავდე იმის ჩადება და დასასვენებლად ჩვენი სოფელი კარგია და როგორც საცხოვრებლად ნამდვილად არ ვარ და მაგრამ რატო არ ვარ თუ კი მე ასე ვიწვალებდი და ვიდაგებდი ისე ვიქნებოდი. საცხოვრებლად რატო არ ვარ? არ ვარ გაბებო, აბა ზამთარში ის არის და ზაფხული კიდე ხანწყალია ხარ რაღაცა. ეგ ხო, მაგრამ. აბა რა. ხო რა, ჩვენი სოფელი ძალიან კაი სოფელია. თან დიდი სოფელია, ყველაზე დიდი სოფელია. თან ბოლო სოფელია სხვათა შორის რაჭაში. ჩვენი კარგი. ზემოთ. მთის რაჭას ეძახიან. ეგ ბოლო სოფელია მათ. ღები. მაგის იქით ის არის რა ქვია. რა ქვია მაგას? თევრეში. სვანეთი. სვანეთი, ხო. ხო. ეგ მთიდარგვის სადაც ადგება ხალხი და დაყავდათ საქონელი და იქ მიდიოდნენ ზაფხულობით. აი მაგ ქედს რო გადაეტან დაინახავდი სვანეთს. ეგ მანდ არის სვანეთი, ხო. ხო. იცი რა ქონდა. აი იმისა, რევნის სათავეშიც კი ვარ ეგ გიორგი კარგად იყო ხვიჩა და გაჩერჩეტებდა შენც კიდე. ეს დაბოდიევლოდი. სოხვი. რივნის სათავეში რა გინდოდა? იმ სიმაღლეზე რო ახვიდი იქ. საწყალი ხოჩუკა დააჩერჩეტებდა. ისე უყვარდა ხვიჩასა ესა. ის არის რა ქვია. ოდნავ გადმოდის, იცი რა ცოტა მოდის. მოკარკალებს. იქ სათავეში ცოტა მოდის, მაგრამ სამაგიეროდ ქვემოთ რო ჩამოდის და უერთდება, მაშინ მოდის აზი რთული. ერთხელ დედა მთაში დაიქუხებს და მივდიოდი, მოდის რო ჩემი ადიდდება. და იყო, დაიცადო. ლუდა იყო მთაში. ლუდა იყო 15 წელი და 15 ძროხას აწველიდა. ხო და ნაზოყავდა მეხმარება. საწყალი მე დავასია წავედით ახლა. და პირველად მივდიოდი მე იმ მთაში ახლა პირველად მივდიოდი. და მაჭერია უშველებელი ქვა და მაზიდვია ქოხამდი სულის. რაზე? არ შეიძლება მომატყუა. ვინ? საწყარმა ვასიამ ჩემმა ძმამ. დამის. არა, ვეღარ დამისხა ვით ჩავდე. ის არის რა ქვია. მოსვი ასე დედა რო. რო ავედით და ლუდას ვეუბნები, ლუდა მეთქი დაინახე რამხელა ქვა მაზიდვია მეთქი რო აუტყდა ლუდას სიცილი ვეღარ შეისაქნა. მოგატყუა? მომატყუა. იმხელა ქვა მაზიდვია იქ არა ქვია. პატარა კარათად მივდიოდით და ასე იყო იმაზე გადასასვლელი, აი კრდეუკა იყო ასე პატარა. კრდეუკა და იმაზე ჩვენი ის ვირი ხო ძლივას გადავიდა იქ. აი მე ვასია ჩავარდება არ ჩავარდებო ისე კუხლით გადავიდა რო რავი. ვირი ხო? და მერე მე გამიყვანა იქ ქვა მაზიდვია და იმ კუკლეზე მე თვითონ ფეხი მესე ნელა გადამიყვანა. შენ კაცო რა მაზიდვია მეთქი რა იყო მეთქი ვეუბნები. რა იყო მეთქი ხელა ქვა მაზიდვია რო რავი. საწყალო ასია გაჭირებული. ესე რა რანაირად ასე? რაიმე ბება რა ვარი ძმები მყავან დაკარგული და რა ვარი დამყავს სასაწყლები. ჰა დედა. რა გაზიდვია იმხელა ხო აღარ ქონდა რომ ქვა არ მოგეზიდა. მე რა პირველად მოდიხარო და არ შეიძლება და ქვა მაზიდვია. არ შეიძლება მოდი რომ მithქარ რომ მე რომ უნდა მიიტანე უი რაღაცა შემესო შენ. არა დგომი ადგომა კი არ მინდოდა გასწორება მინდოდა და შემერჩო რაღაც. აი ესეთი ამბავი იყო ჩვენთან. კაი ბედმამიშვილობა გვქონდა ჩვენ მაგარი. გვაქვს ახლა ოთხი ბებიკი ვართ დარჩენილი ძმა არც ერთი არა გვყავს. შვიდი ვიყავით, შვიდი. მამა ჩემი რო რო ეტყოდით კინოში გვიზამდა თვალს უკვე ჩვენთვის უკვე საკმარისი იყო. ტკბილი მოგტყდა? ნახევარი მოტყდა. ვაი. რომელი? ის აი. ქვევითა. რომელიც მტყდება ხოლმე. დედა რა ხო, ჭამე იქით აქეთა ჭამე ხოლმე. ნახევარი კი გადავღლაპე. მე ესე იყო ჩვენი ამბავი. საწყალი ვასია რომ წავიდა ჯარში და აი მამა ჩემი წერთი ის არ მოგვიდიოდა წეთა ლუდა გათხოვდა იმ წელიწადს და. ჯანი. ჯანი. ახლა ბიძა ჩემი ადრეც შეიძლება ქევთქვი რა ვიცი, ბიძა ჩემი შემოვიდა და უთხრა მამაჩემმა რომ მამაჩემს რომ გოგიტო მეო შენთან ვერ მოვცი, დავიწყე დაცხიკილება, ალბათ 10 ჯერ გავალ ხალხ. დაითვალეთ. ხო და ერთი საათი არ წავიდეთ დედა. ხო და არა 44-ზე. ერთ საათი არ შეიძლება ვერ ვერ ვთქვი თვითონ მე ერთ საათი. 44-ზე ვარ ჯერ უყურებ იმას. აღარაფერს არ ვიტყვი. მესამე. და გავიწყდა. რაღაც იტყვი. ან ცემინებაში. ადრეც კი ვიტყვი ესა და ერთი. ისა. 2. მერე პაპა და შენ თუ თიბელები ყავს, მე მხედველები მყავს, არაო კაცო შენ. წავედი, მერე მე წავყევი. მამა ჩემ გამიკეთა პატარა ცელუკა, ხან ვათიბიებდი, ხან ავხვეტავდი, იმდენი მავთიბიეთ მე და მამაჩემმა რო რავი ქვეყანა. კაცი თუ დექი, იმიტომ ვეღარაფერი შემიძლია აქ. მამაჩემს არ უგრძნია თუ ბიჭი გვერდში არ აყავდა. თავიდან მაგას ვერ ხვდები, მაგრამ მერე ზუსტად მერე იცი. დედაჩემი კიდე ქალი იყო მაგარი და წყალის ხვეტა ტიპა. მერე თივის დადგმა არ ვიცოდით ვაიმე დედა რამდენი წვალი. ხო, ძალაზე გამახსენდა. როგორ ახარ ვირუსი მაქვს შემხვდაო რაღაცა. ვისი? დამავიწყდა, ვირუსი შემხვდაო გამომწერმა ერთ-ერთმა გამომწერმა. ვირუსი შემხვდა ისეთი ამ შუა ზაფხულში საიდან ავიკიდე არ ვიცი. ლოგინიდან ვერ ვდგები ისე ცუდად ვარო. მე ესა წყალი. გადასხმებს ვიკეთებ. რა ვირუსი ამნაირი? არის. სეიდან რა შემეყარა ამ ზაფხულში რომ ვერ ზაფხულში უფროსაში შევა ვირუსის რა ზამთარში. სიცხე მაქვს ამ სიცხეში ისევე, სიცხეც მაქვო. მახველებსო. ძალა მაქვს გამოლეულიო. ამ სიცხეში თავი მტკივა ისე მისკდება, ლოგინიდან ვერ ავდგებიო. ისე ამ სიცხეში ისედაც ძალადაა გამოცლილი ადამიანთა კიდე ერთო ჩემო. და წყალიც კარგად იყავი რაღაცა. გამოჯანმრთელებას გისურვებ. კარგად იყავი იმედს. ადამიანს მართლა თუ არაფერი დაემართა, რომ ისე როგორ შეიძლება. ისე როგორ შეიძლება რომ რაღაცამ გაიაროს, რომ ადამიანებმა არ გამოვცადოთ. საცდელი ისა ვართ ჩვენ რა ქვია, როგორ ამ. რომ ამბავი ცხიკინი რა დღეა შეხება რო იცათ. რო დაამთავრა, აი ყურძენი არა ფუჭდება თუ ფუჭდება უყურებ და. არა მგონია. რა არა ყურძენი კი არა თუთულში აღმასვლია. რა ქენი გიორგი? რომ აცხიკინებ გიორგი, ცხიკინებ ჩვენგინი მე ალერგია მაქვს. ძალა გამომეცალა ნერვიულობით და ღონეც გამომეცალა. სამშო რო არ გექნეს რა გუშველება არ ვიცი. დედშენს. დიშენის დე არა? ჰა? დიშენის დე. ეგ. მე რა კარგია გარეთ ქალო. არცა ცხელა, არცა ცივა. კარგი გაჩენი. მე მგავს. დაიწყებს, დაიწყებს აცჯილავ. ერთი კიდე, აქ, პა პა პა. აი როზი ხარ, აი ყვავილი, რა კაცი. ყავიში როზის და ვაიმე რამდენი მიასხმა. დედა კარები ისე არ შეხსნათ თუ არა? კარები არ შევხსნათ, აბა ჩემი დედა. კარები არ შეხსნათ, რა. რანაირად შევიდეთ აბა სახლში. ფანჯრიდან გადავხდით. ხალხ რო მე თუ ვიდეოს ბოლოს არ ვიცინე ისე როგორ შეიძლება. ვითო დამცხა. შეცხა გიორგი, შემოცხა. უფ, ვეღარ ვითო ჩემო. ჯდომით. შენ რატო გახსენი ახლა კარები? განა მე გავთქვი, გაუქშიეთ მეთქი და ისე შე. ის კი არ მithქვია როგორ. იმიტომ რომ სულ მსხდარი არიან მაგაზე. მე გავიგე გლახად, ხო? შენ გაიგე გლახად. კი. ძალიან ცუდად. დავეტანავათ. ძალიან. მაშინ არ ჩავიდნენ არაფერი. იქ არის დარჩა. ეგ ბოთლი? ეგ ბოთლში არის. კოლა არა. გავრიცხოთ ეკა თუ მალე გადავაგდოთ? ორ ლიტრიანი ბოთლია რად გინდა? დალიე მე. აღარ უნდა შენ. აღარ მინდა გავსკდი. ხვალევე ჩავდებთ მაგაში. არა ხო. ხალხო წავიდე 59-ზე ვართ და დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. აბა ჰე, კარგად. აბა ჰე და აბა ჰო, კარგად იყავით, მაგრად იყავით. გარედან რო ითხოვდით ვიდეოს ეზოდან ჩაგვიწერეთო ღამეო. ჩაგიწერეთ. თან ეს ყვავილიც რა კარგად ჩანს. ოღონდ თავიდან იქნება შუქი იქ თანთებული, ჰალოსავით მადგავს თავზე. ეგ არ შეიმჩნიოთ. არაფერი. ის არის, რა ქვია. რაღაცა მინდოდა თქმა. ხო არ ხარ თუ გადი შენ. ერთი წუთი. წავედი ახლა, აბა ჰე. კარგად იყავით ხალხნო. კარგად. ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ. რეკლამების ყურება არ დაგავიწყდეთ. კომენტარის დაწერა, ვისაც არ გაქვთ არხი გამოწერილი, გამოიწერეთ, აი აქ იქნება. ან აქ იქნება და ან აქ. აბა ჰე. ბაი. კარგად. გაკოცეთ. ბევრი.